აზრით, რამდენ ხანში ექნება თბილისს დისნეილენდი? კახა კალაძე დაპირდა მოქალაქეებს. კახა კალაძეს რო დაუჯერებს, ის მოქალაქე არ მგონია ნო. კახა კალაძე თუ დაპირდა ააშენებს და ზან მალე იქნება. იმიტომ მე მაგ კაცის მჯერავს და ყოველთვის დაუჯერებ მაგას. როგორც სხვა რამე გააკეთა, ისე გააკეთებს მაგას. ექნება კი, როდესმე ღმერთმა ქნას. თუ დაპირდა იქნება. არ ვიცი, არ მგონია ჯერ. კარგი ხანი არ შეიქმნება. ვიმედოვნებ ახლო მომავალში. იმედი მაქვს, რომ იქნება. კახა კალაძეს კითხეთ. გვაინტერესებს, როდისთვის იგეგმება დისნეილენდის პროექტის შესრულება და თუ არის ამ მხრივ რაიმე წინსვლა. წინსვლა სამოქმედო გეგმა წარადგინა მერმა და როგორც კი რაიმე იქნება, ჯერ პროექტიც არ არის. პროექტი უნდა გამზადდეს და ამის შემდეგ დაიწყება სამუშაოები. იდეის დონეზე გაჟღერდა, ანუ თუ ნამდვილად იგეგმება? ვთქვათ, რას ნიშნავს ნამდვილად იგეგმება თუ მე? რა თქმა უნდა, ნამდვილად იგეგმება. თქვენ გონიათ, რომ ხუმრობით საუბრობს ხოლმე მერი? და დაახლოებითაც არ შეგიძლიათ რომ გვითხრათ როდისთვის შეიძლება რომ განხორციელდეს? აი წლები დასჭირდება ამას შემდეგ წელს თუ? ვერ გეტყვით. გეტყვით, როცა რაიმე იქნება კონკრეტული ნაბიჯი გადადგა.